დიახ. ვსხედვართ და სატყე-გრძელოს ვიძახით ლამაზს. ხო, ალბათ უწინ ჩვენ წინაპრებს უკვირდათ როცა სუფრასთან მჯდომი იამბორება ლოყაზე ძმა-ძმას და გამუდმებით ყოველ სიტყვაში ერთმანეთს ვლოცავთ. ასე მარად ჟამს იყო და არის ტრადიციები, რომელიც ჩვენში და ჩვენს გულებში შემორჩა ისევ, არიან მარად განსხვავებული ჩვენი გმირები, ვინც სამშობლოსთვის თავგანწირვას გმირულად ირჩევს..